გადაცემა 33 კითხვის გენერალური სპონსორია ავეჯის სახლი ნიტა. გამარჯობა. გამარჯობა, ასე 33-ში შეგეთქვა. გამარჯობა. მზად, ხარ გიპასო? ხო. დიახ, მზად ვარ, მობძანდით. ახლა შენს ახალ სახლში შემოგეჭერი. დიახ, მობძანდით. ექსკლუზიურად. დიახ. სამი სიტყვა რითაც საკუთარ თავს დაახასიათებ. ერთი კაი ბიჭის და. არა, ქართველი ხელოვანი გოკალი, რა ვიცი. კარგი, ეს არის. რომა ქალაქში იყავს და ხოლოდ მხოლოდ თბილისში. ისეთი გზობა არც ერთ ქალაქში არ მაქვს, როგორც ჩემს საყვარელ თბილისში. როგორია შენ დილის რიტუალი? დილის რიტუალი არ მაქვს, იმიტომ რომ ეს რიტუალი დამოკიდებულია იმ პერიოდზე ცხოვრების, რა პერიოდშიც მიწევს ცხოვრება, ეს იქნება სწავლა თუ თავისუფალი რეჟიმი თუ ასე შემდეგ. ამიტომ რიტუალი არ მაქვს. თუ არ ჩავთვლით ჰიგიენურ რიტუალებს, რომელიც ყველასთვის მე მგონი ჩვეულებრივი ამბავია. კი ბატონო, ბავშვობიდან რომელი ჩვევა არ შეგიცვლია? აბაზანაში სიმღერის. და ამას ჩვენ ვერ თქვით, ამას ყველა და რომ სწავლა. ხო, ცოტა უცნაური იქნება. მოგებობის გარდა სხვა პროფესიაზე თუ გიფიქრე? ამ ბოლო დროს და რატომღაცა ესე დავიწყე ფიქრი, რომ სიამოვნებით ვიქნებოდი სტომატოლოგი. მე თვითონ მიყვარს ეს პროცესი ძალიან, ექიმთან წასვლა და კვილების მოვლა და რატომღაც ვფიქრობ, რომ შვენიერი სტომატოლოგი დადგებოდი ჩემგან. აჰა, გასაგებია და იქაც იმღერებდი. აჰა. დამოუკიდებლობას ადვილად შეეჭვია? დამოუკიდებელი ისედაც ვთვლი, რომ ვიყავი სანამ ამერიკაში გადავიდოდი საცხოვრებლად და არ გამჭირვებია, უბრალოდ გამიჭირდა მარტოობა. თავარი რამ რაც ნანი ბრეგვაძესგან ისწავლა. ძალიან რთულია ეს ერთი სიტყვით ამის პასუხის გაცემა, იმიტომ რომ ეს არის ადამიანი, რომელიც მთელი მისი ცხოვრებით დამოკიდებულებით საქმისადმი, ადამიანებისადმი და საერთოდ ცხოვრებისადმი დამოკიდებულებით არის ერთი დიდი გაკვეთილი, რომელიც მთელი ჩემი ცხოვრება იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და მოკლედ რომ გიპასუხოთ, ეს არის ერთი ფრაზა, რომელიც სულ მახსოვს მისგან და ეს უბრალოდ ფრაზა არ არის, ის ცხოვრობს აი ამ დევიზის მიხედვით, ესე ვთქვა და მეც ვთილობ, რომ მას გავყვე, იმიტომ რომ ეს უფრო ამარტივებს ცხოვრებას და თქვენც გირჩევთ, იცხოვრეთ დღევანდელი დღით და რაც ხდება, ესე იგი ეს ყველაფერი ეს უნდა მომხდარიყო და ყველაფერი არის უკეთესობისკენ. სრული ბედნიერებისთვის რა მეკარგია? მე ვთვლი, რომ არაფერი არ მაკლია თუ არ ჩავთვლით იმას, რომ სიამოვნებით ვიოცნებები და ვისურვებდი, რომ ჩემი ოჯახის წევრები, ჩემი ახლობლები იყვნენ ძალიან დიდხანს ჩემს გვერდით და რაც მთავარია ჩავთელები. მეც ამას ვგისურვებ, რა თქმა უნდა. დიდი მადლობა. შენს ჩანთაში რა უცნაური ნივთი საჩანთაში? ჩემს ჩანთაში თვითონ ჩანთაც უცნაური, მაგრამ არაფერი არ ეტევა და ერთი სამართალ დარღვევის ფაქტზე უნდა დიახ გაცნოთ. ჩემი მეგობრის მართვის მოწმობით დავდივარ, იმიტომ რომ ჩემი ჩამორთმეული აქვს. აა, სუდი გოგო, ესე რაღაცა შეიძლება ისაც ხარ. ადამიანს კარგად ჩაცმის სწავლა შეუძლია? ჩემი აზრით არა, გამორიცხულია. Ну, შეიძლება ისწავლო, შეიძლება მოინდომო ძალიან, მაგრამ ერთ დეტალში მაინც შეიძლება რომ გამოაშკარო და ეს უ გემოვნებობა, ასე რომ არა. ისე შეძლოს ყველაზე უგემოვნებო რა არის თქო ჩაცმაში? ალბათ უფრო აი როდესაც ძალიან ცდილობ, ეს მეც დამართნია, როცა ძალიან მონდომებული ხარ, ზუსტად მაშინ ისე არ გამოგდეს. აი ეს ადამიანები, ვისაც ჩემი აზრით გემოვნება არ აქვს, ალბათ ზედმეტად ცდილობენ და ამ ზედმეტობაში სისადავე სიმარტივეს კარგავენ და გამოდიან ზედმეტად გადაბრანჭულებ. რომელი სურნელია შენ გითხარი? ჩემი არ არის არც ერთი, იმიტომ რომ მიყვარს ძალიან ცვლილება სურნელებში. მაგრამ რაც ნიუ-იორკში გადავედი, აღარ ხმარობ, თითქმის აღარ ხმარობ სუნამოებს და ხმარობ ესენციურ ზეთებს და ახლა გაჩვენებთ რას. აი ეს არის ერთი, ეს არის მეორე. უფრო ამას ხმარობ, საკმარისია რამდენიმე წვეთი მიიპყრო და უკვე ძალიან სასიამოვნო სურნელი დგება მთელს. და ამას სახელო. ნიუ-იორკში ვიყიდულობ ერთ-ერთ მაღაზიაში. რაზე ხარ დამოკიდებული? არაფერზე არ ვარ დამოკიდებული. დამოკიდებული ვარ სერიოზულად ადამიანებზე და ურთიერთობებზე. ნიჭი, რომელიც სიამოვნებით გექნებოდა? ნიჭი სიამოვნებით მექნებოდა. მთელი ბავშვობა ვოცნებობდი, რომ გამხდარიყავი ბალერინა. მაგრამ სამწუხაროდ ჩემ აღნაგობამ არ შემიწყო ხელი. და ალბათ არც ნიჭმა, იმიტომ რომ მაგრამ მე მგონი როგორი ნიჭი ერთს არ უნდა იყოს თუ არ გიწყობს კონსტრუქცია, ანუ თუ აგებულება არ აქვს ბალერინის და მოცეკვავის გამორიცხული, ამიტომ ეს იქნებოდა ჩემი ალბათ ოცნება. რას მიირთმევთ? ყავა, ჩაი? ყავას დავლედი ცერა. კი ბატონო. ვინ იქნებოდი შემდეგ ცხოვრებაში?
შემდეგ ცხოვრებაში ისევ დიდი სიამოვნებით გავჩნდებოდი როგორც ცხოვრობ ახლა, ვინც ვარ და რასაც ვაკეთებ. ძალიან ყვაყფილი ვარ ჩემი ცხოვრებით. ადამიანზე შექმნილი პირველი შეგვიძლია გაგმართლებია? სხვათა შორის კი. კი, იმიტომ რომ ინტუიცია მაქვს საკმაოდ ისეთი გამძაფრებული და ჯერა საერთოდ ასტროლოგიის მე თვითონ ვარ ჰოროსკოპით მორიელი და ბევრგან წამიკითხავს და ნუ ჩემ თავზე ვგრძნობ რომ ძალიან ისეთი მძაფრი ინტუიცია მაქვს და ადამიანებსაც შენივრად ამოვიცნობ ხოლმე. როგორი რეაქცია გაქვს როცა ვინმე შენს მოტყუებას ცდილობს? ჯობია არ მომატყუოთ. ესეც ჩემს ჰოროსკოპს ეხება და საერთოდ ჩემს ხასიათს, იმიტომ რომ ძალიან არ ვის უყვარს ახლა რომ ატყუებენ, მაგრამ მე ორმაგად ესეთი ცუდი აზრები მიჩნდება თავში, როდესაც ადამიანს ცდილობს ჩემს მოტყუოს. შეიძლება დამდობელიც კი გახდეს. ნამდვილად. კი. შეიძლება მნიშვნელოვანია რას ფიქრობენ შენზე გარშემოყოფები? ესეთ გადამწყვეტი მნიშვნელობა ამას არ აქვს, მაგრამ რა თქმა უნდა, როგორც ყველას, მეც ძალიან მსიამოვნებს და ძალიან არ მსიამოვნებს, როდესაც კარგი მესმის ან ცუდი მესმის, მაგრამ გადამწყვეტი მნიშვნელობა რა თქმა უნდა ამას არ აქვს. მამაკაცის თვისება რის გამოც მას პატივს ცემდე? პატივს ცემდი თუ არ ცემდი? ორივე. ა პატივს ცემდი, ნუ მამაკაც კი არა საერთოდ, ყველა ადამიანს პატივს ცემ პირველ რიგში ადამიანობით, პატივს ცემით, ურთიერთ პატივს ცემით და იუმორის გზნობაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის და პატივს არ ცემდი ისევ და ისევ ტყუილისთვის. ქართული ტრადიცია რომელიც ყველაზე მეტად არ მომწონს? ძალიანაც მომწონს ყველა ქართული ტრადიცია და მინდა გითხრათ რომ არ მომწონს ის მოდა თუ რაღაცა ტენდენცია რომ თურმე ქართული ტრადიციები რაღაც დასაცინია და აბუჯათასაგდებია. ძალიან მომწონს ყველა ქართული ტრადიცია, საკმაოდ ტრადიციულ ოჯახში ვარ გაზრდილი. დღეს რატომღაც სუფრაზეა ბევრი ქილიკი და ქართულ კეიპზე, ასე ვთქვათ. მე რასაც ნანახი მაქვს, რაშიც გავიზარდა, ეს არის ჩემთვის უმაღლესი ხარისხი, იუმორის, სიმღერის, ურთიერთობის, რა ვიცი, ეს საერთოდ კეიპის ტრადიცია არის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი და გული მწყდება რომ ეს აღარ არის და ეხა თუ მარტივი პასუხი გაინტერესებთ, ქელეხის ტრადიციაზე არ ვგიჟდები, მაგრამ ნუ ესეც ტრადიციის ნაწილია და მოდი პატივიცეთ მას. რა გასწავლა ნიუ-იორკში ცხოვრება? ნიუ-იორკში ცხოვრება მასწავლა ის, რომ თურმე იქ არის რეალური ცხოვრება და თურმე იქ არის, იქ არა უბრალოდ აი ესეთ ქალაქებში, დიდ ქალაქში და ისეთ ქვეყანაში, სადაც ადამიანები თვითგადარჩენისთვის ძალიან ბევრ შრომობენ და წვალობენ. აი ესეთი ადგილები მე მგონი უფრო რეალურად განახებენ ცხოვრების სირთულეებს და საერთოდ პასუხისგებლობის გრძნობას უფრო გვიმძაფრებენ ჩემი აზრით და თბილისი უფრო აბსურდული ცხოვრების წესით ცხოვრობს და ამიტომ კიდევ უფრო გამიჭირდა იქ გადასვლა ამ რეჟიმზე. ამოჩემებული სიმღერა თქოს? მოდი ჩემთან გენაცვალე დაეკბაგე ნარნარი, ამღერე მომიღები სიყვარულის ამბავი, ნუ კითხულობ და ასე შემდეგ. ნუ კითხულობზე გაგვახსენდა ბოლოს სამწუხაროდ გამომდინარე იქით ძალიან დატვირთული რეჟიმი მქონდა ჯულიარჩი, არაფერიც ესეთი არ წამიკითხოს, მაგრამ რომ ჩამოვედი, мама ჩემს თხოვე რომ იქნებ საქართველოს ისტორიაზე ესეთი საინტერესო წიგნი მიპოვოთქო, სადაც აი ერთობლივად იქნება და ბევრი ინფორმაცია ჩატეული და ეხლა კითხულობ სწორედ ამ წიგნს, იმიტომ რომ ბევრი რამე სამწუხაროდ და ჩემ და სამარცხვინოდ არ ვიცი საქართველოს ისტორიის შესახებ. დიახ. რის გარეშე ვერ წარმოგიდგენია თანამედროვე სამყაროში ადამიანი? ტელეფონის და ინტერნეტის, ნუ ეს ორივე ერთად მგონია რომ განუყრელია და ამიტომ მგონია რომ წარმოუდგენელია. ხშირად ტირი? ამ ბოლო დროს რატომღაც ბევრად უფრო ხშირად ვტირი ვიდრე ადრე. სულ მიკვირ და რაღაც სისულელებს რომ ტიროდნენ ხოლმე ფილმებში და რაღაცა. ეს ტირი იმავე სისულელებს. დიახ, ეხა მეც გავხდი ძალიან სენტიმენტალური. ხელმომჭირნე ხარ თუ ფლანგველი? საშინელი ფლანგველი. რომელიც არ არის ფთვლის წორი, ჯობია რომ ცოტა ისე იყო ეკონომიურად იცხოვრო, ოღონდ ამას ეს არ ნიშნავს იმას რომ გახდე ხელმომჭირნე და ზუმცი. უფრო მეტად მიხარია და სიამონებით ფლანგავ ფულს, აი სხვისთვის რაღაცის ყიდვაში, საჩუქრებში, სხვის დახმარებაში და ასე შემდეგ. საკუთარი ცხოვრების დაგეგმვა თუ შეგეძლო? არ შემიძლია, არც გამომდის და ამიტომ აღარ ვგეგმა. აღარ ვგეგმა. უფრო მეც გასცემ თუ უფრო მეც იღებ?
მე მგონი რომ უფრო მეც გავცემ. მე თვითონ ძალიან მონდომებული ვარ რომ ადამიანებთან ურთიერთობაში რაც შეიძლება მეტი გავცე. ეს იქნება ღიმილი ემოციები თუ ასე შემდეგ. ეჭვიანი ხარ? საშინელი ეჭვიანი ვარ. აი ისეთი ეჭვიანი ვარ რომ ხანდახან მე თვითონაც კი მიკვირს საკუთარი თავის. ადამიანის დაკარგვა რის გამო შეგიძლია? ბანალურად გიპასუხეთ, მაგრამ შემიძლია ახსნა განმარტებაც თან დავუყურო. ტყუილის და ღალატის გამო აი თვალ დაუხუჭავად შემიძლია დავკარგო ადამიანს და შემდასაბედნიეროდ ჯერჯერობით ესეთი შემთხვევა არ მქონია თვალსოფლი წერც, მაგრამ ნუ ის. ჭირსაც წაუღია. ცხოვრების რადიკალურად შეცვლა მომდომებია? არა და მიწევს ამბოლოს დროს ჩემი პროფესიიდან გამომდინარე. რადიკალურად შეცვლა ჩემი ცხოვრების და ძალიან რთულად და ისე მძიმედ აღვიქვა ამ ყველაფერს. ფსიქოლოგისთვის დასახმარებლად მიგიმართავს? არ მიმიმართავს იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ ჩემ თავს რატომღაც მე თვითონ მშველი ხოლმე იმ წუთას, როდესაც სურვილი მიჩნდება, რომ წავიდე ფსიქოლოგთან, მაგრამ თვითონ ეს არასწორია, რატომღაც ჯიკაობ და ჭინდაობ ჩემ თავთან და ალბათ ბევრად უმჯობესი იქნება, რომ ადგე და წახვიდე ამ არაჩვეულებრივ ადამიანებთან. ისე მორიელები ძალიან დეპრესიელები და საკუთარი თავის მჭამელები არიან, ალბათ ქსმენია და კი, მსმენია და კი, ძალიან ბევრ ძალიან ემოციური ვარ პირველ რიგში. და რა ვიცი, მოკლედ კი, ვარ. ყველაზე ხშირად კომპლიმენტს რასთან დაკავშირებით? კომპლიმენტს ძალიან ხშირად ვიღებ, რა თქმა უნდა, პროფესიული კუთხით. და ეს ძალიან სასიამოვნოა და ხა, როდესაც ისე კომპლიმენტს გეუბნებიან, რომ კარგად გამოიყურებიან, ლამაზი ხარ ან ასე შემდეგ, ნუ ეს ცალკე თემა, ესეც ძალიან სიამოვნებს, მაგრამ უფრო ხშირად პროფესიულად. იტილდები ხოლმე ეგეთ კომპლიმენტს? კი, არ მსიამოვნებს საშინა, დაჭიმული ვარ და ერთი სურვა როდეს დამთავრდება. ძალიან დიდი მადლობა გემრიელი ყავისთვის და გამასპინძლებისთვის. დიდი მადლობა თქვენ ყვა მეწვეთ. გადაცემა 33 კითხვის გენერალური სპონსორია AVG სახლინიდან.